Kushin rame vergavi getravit zagli sheile bai kefe buda makram verapeli vergavi getavde ki tulikta aesni eseti gamushignule bidakhoda sami tsvari saertot gamkralia ramdeni metsvars kide nakabenebi aks arada maketsvrebia su qela maketsvrebia ekhla dghe dgheze una gaechinat zogiertebs ხმაური არავის არ გაუგია. არა, არავის არ გაუგია, არაფერი არ გაგვიგია. თუ იყო სხვა შემთხვევაც ცოტა. აი მეზობელს ერთი თვის წინ მეზობელს დაუგლიჯა ესე ორი ცხვარი, აი ქვემოთ ერთი სახლის ქვემოთა ცხოვრობს. ანუ ამ დროს ცხოვრების გარდა თქვენ აქვე ცხოვრობთ მოსახლეობა და როგორ ხდება საშიში ქმნილი რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა საშიშია რა თქმა უნდა. თქვენ მიმართეთ აცილობრივ ხელისუფლებას რა დაგეხმარა. მინდა მიმართო რა ვიცი თუ არა და ისა გვაქვს საქონელში გვაქვს ფული ჩადებული ბანკიდან გამოვიტანეთ სესხი გვაქვს გამოტანილი 17000 ლარი. ხო და ესეთი რაღაცა თუ ვიზარალეთ და რამე რაღა აზრი აქვს ამ სესხს. რაღაცა ნამატი უნდა გქონოდა და აბა ხუთი ბატკანი უნდა ყოლოდა და სად არის ისიც. არა ვიცი, აბა ისი იმედი ყოვნა გქონდეს. ჩემთანაც იყვნენ ორი სული შეჭამეს და უბაში დადიან ეგრე. სხვაც ქეითაც გაუგვიდა. ახლა კიდე დღეს აგი ეხლა ჩემი ერთი. აი წუხელ კიდე ამათები გახოცა. და როდესაც თქვენი ცხრები დაგიჯეს, არ მიმართეთ თვითონ ადგილობრივ თქმართან? მიმართებით, იმაში მივედი მე თვითონ გამგეობაში მივედი და ყიაწამალსა თუ მომცეს მოგითან თუ იმანით რა ქვია, მუსუსას რა ქვია და ზურა. ზურა, ზურა. გამგებო. რა ვიცი რა, აღარ პატრონი მომიტანა და აღარც არა შეიძლება. როგორ ფიქრობთ, მოსახლეობისთვის საშიშია მგლები, როდესაც არიან სოფელში? თოლი რომ მოვა და საქონელს უარ შეხვდება 100% ადამიანზე რაც გაიწევა. რამდენი მგელია რა ინფორმაცია გაქვს? სამია ნახესგან. სამი მგელი. და თქვენ ყოველგან? ჩემ გარო გავიდნენ გურგულერ კაცს პირამზე წეას ჩახლეს მანქანაში. და გაიქცნენ ნახებში.